Black Power, Jubois, Dimitrios Sumitas. Armenian athletes, led by Black Bearer, Judois. Their guests. Here counts far more than medals. I treasure the unique experience of competing for your country. 11 times team and 9 times personal Olympic gold medal winner. 5 times Chechen champion of the 1972 and 76 Olympic Games. 4 times world champion. U.S. passes in Kuwait. Back to our number 4, Olympic champion. Olimpiyor festivali Erzalen Didi Mevlena, Kaplı Sportis Skorre Başı'yda, Dartum'un Bulivarı'yom. İlver Dikşit, Kartel Sportsmanı bir kapı harabeyin. Sarmat'a bir, da arayırca Kıntan Etat, Yüzemet, Madi Amar Cevaz, Ölkne bir tamar bir. Tarat Kolazım Tavariya, İzgunuz Bağariz, Tasat Spesi, Akhali Bizgi, Kartel Sportis Tinsus, Gametu, İsim İnfrastruktura, Tats Kartel Sportma Şehizine, Es Mokmardeba, Tavo Beşta, Mokmardeba, Kartel Sportis Tinsus, და ბუნებრივია შეიძლება როგორც პროფესიონალს ესე მოყვარულებს
ჩაიბარა სპორტში და ოლიმპიური იდეალები რაც არის ჯანსაღი ცხოვრების წესი დაგავდით. ეს არის ყველაზე მთავარი. რაც შეეხება გახსნის ცერემონიას, ბუნებრივია, აქ იყო ძალიან კარგი ელემენტები ნაციონალური და შესაბამისად ძალიან დიდი მოწონება დაიმსახურა სტუმრებს და მე მგონი ყველა ფაქტებს იმაზე საკმაოდ კარგად და ლამაზად შეიარა. წარმატებული იყო როგორც დარწმუნებული ვარ რომ თითოეული მნახველი ვიცი ხილა ადგილზე და ვიც ასევე ტელევიზიით ნახა ეს ყველაფერი არის იქნება კმაყოფილი აუცილებლად ეს იყო საკმაოდ საინტერესო პროგრამა სადაც რამდენიმე მიმართულებით გათვლილი იყო ის მთავარი ეფექტები რაც უნდა მიიღო მაყურებელს და რაც უნდა ასე ვთქვათ მათ ენახათ ესეთი ტიპის ღონისძიებიდან გამომდინარე მნიშვნელოვანია ის რომ ჩვენი უცხოელი პარტნიორები, კოლეგები, ადგილობრივები, ვინც ნახა ეს ყველაფერი, გულოცავენ და გულოცავენ, იმიტომ რომ ეს იყო მართლა პირველი ჩვენი ქვეყნის ისტორიაში და ჩვენი დედაქალაქის ისტორიაში ესეთი გრანდიოზული და მასშტაბური ღონისძიების დასაწყისი და ამ ყველაფრის ვთქვათ დაგვირგვინება იყო სწორედ ესეთი გრანდიოზული გახსნა. აწი უკვე ჯერი სპორტსმენებზეა, რომლებიც დარწმუნებული ვარ, რომ მოწოდების სიმაღლეზე იქნებიან და არაერთხელ გაგვახარებენ შემდგომი ეპოქის განმავლობაში.